ლუარა ჭანტურია, სხვამზის ქვეყანაში, ზღაპარი, თავი მეცხრე, დაფარული ბილიკი. მოდიოდა შუაგულ ტყეში ალექსანდრე და ირგვლივ ესმოდა ფრინველთა გალობა. ფოთლების ჩურჩული, ნაკადულების ხმაური, იმ ზის ქვეყანაში, სადაც სიყვარული სუფევდა. გაშაგები იყო ყველა სულიერი სენა. აკი ამაო გახდა წუხილი იმაზე, რომ ვერაფერი გაიგო და ვერც ვერაფერი ამოხსნა. ამ წუთი სოფელში ფრინველთა ენა კი არა, ადამიანებს არ ესმოდათ ადამიანთა ენა. სხვადასხვა ეთნოსი და ერი სხვადასხვა ენაზე ლაპარაკობს და ერთ ენაზე მოლაპარაკენიც კი ვეღარ უგებენ ერთმანეთს. ეს კი უსიყვარულობის შედეგია. ალექსანდრემ რამდენიმე გამოცდას კი გაუძლო, მაგრამ კარგად უწყოდა, რომ წინ კიდევ ბევრი დაბრკოლება ელოდა. აკი განშორებისას კვლავ დაემუქრა ბოროტი სული. ნუ გონია, რომ ადვილად მოგეშვებით. უცებ კვლავ ის დემონი აღიმართა მის თვალწინ. სასაუზმეში დაუკითხავთ, რომ მიუჯდა. სიყვარული იქ არის, სადაც ბოროტება არ იციან. შენ კი ბოროტსა და კეთილ შუად დადიხარ. სხვა გზა და ბილიკი შენთვის დაფარულია. ალექსანდრემ გზა განაგრძო. ბევრი იარა თუ ცოტა იარა მიადგა ერთ პატარა მწვანით დაბურულ ბორცვს. ზედ ბორცვზე, ვიწრო გზაზე, საპირისპიროდ მომავალი ვიღაც ნახევრად შიშველი მოხუცი შემოხვდა. საით გაგიწევიათ, ყმაწვილო? ითხა მოხუცმა. იქით მაქვს გზა, დაუფიქრებლად მიუგო ყმაწვილმა. იქიდან აქეთ გამორბიხარ, ნუ წახვალ, თორემ დაიღუპები. რა ხდება იქ? გაიკვირვა ალექსანდრემ. ბორცვს გაღმა დასჭირთა სოფელია, უთხრა მოხუცმა. რატომ და ვინ დასაჯა სოფელი? ცოდვების გამო დაისაჯა, თითქმის არავინ დარჩა დაუსჯელი. ცოდო ყველგან მძვინვარებს, რატომ მაინც და მაინც თქვენი სოფელი დაისაჯა, როცა ათ სხვაგან ცხოვრობენ უცოდველნი. ლუარა ჭანტურია, სხვა მზის ქვეყანაში, ზღაპარი, სამწიგნად. კოლხეთო, მონოლოგი ენგურის ხიდთან. სალამით შემო კოლხეთო, მარგალიტი ხარ ძვირფასი, ხელში გიჭირავს ფიალა სიყვარულით და მზით სავსე. სალამი ეგრისელებო, გრალის თასის მცველებო, მოჰყვებით ბილიკს გათელილს ქუჯის და ცოტნეს ნათელით. შემოგპარვიათ ნაღველი, ვერ ხედავთ პირმო მცინარეს, დამწუხრებულა ენგურიც ერთი ნაპირის მდინარე. და მაინც ოდიშელებო, დღესაც იმედად მეგულვით, თქვენ ხომ მარადის იყავით ძმობის ერთობის ერთგულნი. იფხიზლეთ მტერმა ვერაგმა, რწმენა არ დაგვიზიანოს, კვლავ სიყვარული დაძმობა მიუძღვნათ საბედიანოს. აფხაზეთია ქართული, ერთიანობის საკვანი, აქ შედუღაბდა ქვეყანა სულის და სისხლის ამბანით. ერთი მიწაწყლის შვილია, გულია დაფარნავაზი, ჭეშმარიტებაც ხადია, ნუღარ ვიდავებთ ამაზე. სალამი ჩემო სოხუმო, მარტვილო ძველო სენაკო, სულ მალე ამერ იმერი გაფწყინებული გვენახოს. ქართული მიწის შვილებო, აფსუებო და ოსებო, გჯეროდეთ ძმობის ნათელით, კვლავ თბილად შევიმოსებით. არ დავიშლებით არასდროს მზეთავს დაგვნათი სანამდის, ჩვენ ერთი გქონდა ქვეყანა, ერთი გვექნება მარადის.
რომელსაც მომხდურთან იბრძოდა ერთი წერს მუდამ თვალი ეჭირა შენზე მაგრამ გიცავდა მაღალი ღმერთი და მისი მადლით მოსულხარ დღემდე შენ შვილს ცალხელში ეჭირა ხმალი მეორე ხელით მართავდა გუთანს არ დაუკარგავს იმედი ხვალის დასხვისი ჭირიც მიქონდა გულთან სტუმართან იყო გულუხვი მუდამ ღვინო გრაალის თასიდან შესვა მოყვასისათვის სიკეთე სურდა მაცხოვრის ჯვარით ებზოდა ეშმას შენ საქართველო შეულო ღვთისა სიკეთის ტვირთი ვერასდროს დაქხლის მე საიდუმლო ბიბლიის ვიცან ალბათ შენ გერქვა ედემის ბაღი ზოგჯერ შენ ცეცას ჯანღი ფარავდა ზოგჯერ კი ღმერთი ნათელს გზავნიდა აქ დიონისემ გაიარა და ნინოც მოვიდა ვაზის ჯვარითა შე გაშინებ ჯვარცმის მაღლობი ნებებისაგან გული დამალე მეგულებოდე არა ლაღობის არამედ დახსნილ სულთა სავანეთ რაქსები გამოიარე წვიმის წვეთები ხმაურობს უსმენდა ჩუმად ვერთობი გაყვითლებული ფოთლებით მოფენილია ფერდობი ლივლივებს მოლზე ცვარნამი წვიმის სურნელი ტრიალებს შხაპუნავ მარქვი ჩემამდე რაქსები გამოიარე